ჩვენ კი ვიცით ხალხური შემოქმედება, რასაც ეძღვნება ჩვენი კონცერტი 23 და 24 მაისს, არის ასეთი ქვეყანა, სადაც შენ მონაწილეობ და ძალიან მნიშვნელოვანი როლი გაქვს, ისევე როგორც ჩემს ჯანოს. ჩვენ კი ვიცით შენ ცხოვრებაში მართლაც რა ადგილი აქვს ფოლკლორს, მაგრამ მე მინდა შენ ბრძანო და რა განცდა გაქვს თავად ამ კონცერტის წინ. პირველ რიგში მინდა დავიწყო მადლობით და მადლობა გითხრათ, რომ მეძლევა მეც შესაძლებლობა, რომ აი ესეთ ნიჭიერ ადამიანებთან ერთად მეც გამოვიდე და მიხილოს მაყურებელმა სცენაზე. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვარსკვლავი არის წარმოდგენილი და ერთ-ერთი აგერ ჩვენი ჯანოც აქ არის და მე ამაყება მართლა რომ მათ გვერდით მომიწევს მეც ყოფნა. ძალიან დიდი მოლოდინები მაქვს, იმიტომ რომ ვიცი რომ მაყურებელს ძალიან მოეწონება და სხვათა შორის ყველას ვეუბნები რომ სანამ დრო არის შეიძინეთ ბილეთები, თორე მერე გვიანი იქნებათ. კარგია. მით უმეტეს დარბაზი პატარაა ფილარმონიისგან განსხვავებით. კი ბატონო, კი, სანამ დრო გაქვთ მოასწარით ბილეთები შეძენით. ძალიან დიდი მოლოდინები მაქვს მე პირადად. და ველოდები დღეს ვითვლი ასე რომ ვთქვათ, როდის მოვა ჩვენი 23 და 24 მაისი.